იმისათვის, რომ ბავშვს ჰქონდეს ჯანსაღი და ლამაზი ღიმილი, საჭიროა რეგულარულად ვესტუმროთ ბავშვთა სტომატოლოგს პროფესიულ წმენდას. ჩვენს კლინიკაში პროფესიული წმენდა ტარდება თანამედროვე შვეიცარიული პროტოკოლის მიხედვით. GBT პროტოკოლი გულისხმობს ბაქტერიული ბიოაპკის ეფექტურ მართვას. ბიოაპკი არის ბაქტერიებისა და საკვების ნარჩენები, რომელიც ქმნის ბაქტერიულ ნადებს. ბაქტერიული ნადები სტომატოლოგიური დაავადებების ძირითადი გამომწვევია, როგორიც არის კარიესი და გრძილების ანთება. GBT პროტოკოლი მოიცავს შემდეგ ეტაპებს: პირისღრუს დათვალიერება, ბიოაპკის ვიზუალიზაცია სპეციალური ინდიკატორით, ბიოაპკის ინტენსივობის შეფასება და პაციენტისთვის ახსნა, პირისღრუს ჰიგიენის სწავლის მასტერკლასი. წმენდა თანამედროვე აერჭავლოვანი მეთოდით, სპეციალურად ბავშვებისთვის შერჩეული ფხვნილით და ულტრათანამედროვე აპარატის გამოყენებით. შესრულებული სამუშაოს კონტროლი, კბილების ფტორირება მინანქრის გასამაგრებლად. ნინო ბერიძის კლინიკაში გამოიყენება ულტრათანამედროვე ბოლო თაობის წმენდის აპარატი. კავოს პროფესიული წმენდის ბოლო თაობის აპარატი გვაძლევს საშუალებას ვარეგულიროთ ჭავლი და ასევე მივცეთ პაციენტს საშუალება აირჩიოს ფხვნილი არომატების მიხედვით. პროფესიული წმენდა არის უსაფრთხო და უმტკივნეულო მანიპულაცია. ჯანსაღი და ლამაზი ღიმილისთვის პროფესიული წმენდა რეკომენდირებულია 4-6 თვეში ერთხელ.